აი ხედავთ, ჩემო ძვირფასებო, როგორ არღვევს ადამიანი საზოგადოებრივ წესრიგს. ჰყავს გაჩერებული აკრძალულ ადგილას მანქანა, თვითონ მიყუდებულა მანქანაზე და ვითომ აქაც არაფერი. მაგრამ რისთვის ვარ მე აქ თუ არ აღკვეთე მსგავსი უმსგავსობას? გამარჯობათ. გამარჯობა ბატონო. სამოტორო პოლიციის ინსპექტორი ლეიტენანტი ჯიჯიგია ჭეიშვილი. სასიამოვნო გისმენთ ბატონო. მოკლედ ეს მანქანა პატივცემულო დგას აკრძალულ ადგილას ხელს უშლის მოქალაქეების გადაადგილებას. ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ სასწრაფოდ გაიყვანოთ ეს მანქანა აღნიშნული ტერიტორიიდან. ვერ გადავიყვან ეგ რაც. ვერ გავიგე, რა მითხარი? ვერ გადავიყვან მე, ვერ გადავიყვან. რას ქვია ვერ გადაიყვანთ პატივცემულო? გიხსნით, რომ აღნიშნული მანქანა დგას აკრძალულ ადგილას. ხელს უშლის მოქალაქეების გადაადგილებას, ამიტომ უნდა გაიყვანოთ აღნიშნული ტერიტორიიდან. რას ვამბობ, აქ გაუგებრად? გასაგებია გავიგე ბატონო, მაგრამ ვერ გავიყვან. მე ვერ გავიყვან. მომისმინე მოქალაქე, ძალიან გთხოვთ. ზრდილობიანად და კულტურულად გიხსნით. მე კანონის ძალით გელაპარაკებით, ეს მე კი არ ვამბობ, არ შეიძლება ამ მანქანის აქ გაჩერება. დგას აი აგერ საგზაო ნიშანი, რომ გაჩერება აკრძალულია. ძალიან კიდევ ერთხელ გიმეორებ, გთხოვთ გაიყვანოთ აღნიშნული მანქანა ტერიტორიიდან. ვერ გავიყვან ბატონო, ვერა. ვერ გავიყვან. აჰა, ესე იგი ვერ გაიყვან. ვერ გავიყვან. კარგი კი ბატონო. გასაგებია. მაშინ თქვენი, როგორც თქვენ ბრძანდებით, ეგეთი ურჩი მოქალაქეებისთვის გვაქვს. ერთი წუთით. მოკლედ, Toyota Corolla სახელმწიფო ნომერი GN 257 GZ დგას აკრძალულ ადგილას ხელს უშლის მოქალაქეების გადაადგილებას და ძალიან გთხოვთ გამოგზავნოთ ევაკუატორი და გადავიყვანოთ საჯარიმო სადგომზე. კარგით. არ გინდოდათ პატივცემულო ხო ნორმალურად რო გესაუბრებოდით? კი ბატონო, თქვენი საქმეა. ეხლა ორ წუთში უკვე აქ მოვა ევაკუატორი და თქვენი ავტომობილი გადაყვანილი იქნება საჯარიმო სადგომზე. გადაიყვანონ და გადაიყვანონ, შენ გენაცოდე. ავდგები და სხვა მანქანას მივეყუდები. რა გამიტრაგე საქმე, ვირა ხარ შენ? მისაყუდებელი მანქანების მეტი რა არის? არ გამიტრაგა საქმე? ამას წაიყვან, იმას მივეყუდები. ფეხებს კი არ მკიდია, მე? ვინ ხარ რა?